უნდა მიიღო მაკროექტერებელი მოქმედებები თუ კი ხედავდა რომ რაღაც სწორად არ მიდიოდა. ამიყალე. თაიგალე. ამდაგალე. სოსეი. პრობლემები იყო. თქვა რომ მაყოფილი ვარ იმ საშედეგით? არა, მაგრამ ჩემი მუშაობით უშუალოდ მაყოფილი ვარ. ესენი? შევსმენ. ჩაის მივირთვე. თქვენს გასინჯული გექნება თავად. აბსენტი თუ გასინჯოთ. დავიწყოთ მე მგონი. ირაკლი. რა სიტყვი ფესტივალებს უნდა. შეიძლება ითქვას რომ გოგონებმა საკმაოდ კარგად გაათვეს სწავლებას თავი. ორგანიზებულობის თვალსაზრისით ფუნქციები ჰქონდათ განაწილებული. მომსახურების ხარისხი საკმაოდ კარგი იყო. ბევრი მომღიმარე სახით და დიდი რაოდენობით ჩარმით, რაც დავარია. ცო საერთო ჯამში შეფასება არის დადებითი. არა, მაგას შენაც გულ. Ну, შესაბამისად, ჩემები მოვაწეობდნენ მარჯანიშვილის ქუჩის ჩაის სახლში. სადაც ძალიან სასიამოვნო სიტუაცია შექმნეს. ბანკი ამ გონი შორი ახლა. რომელია? ერთ-ერთი ბანკი კი. სადაც საკმაოდ კარგი სიტუაცია იყო, სერვისის მხრივ ნამდვილად გაუმჯობესება იყო მათი. რგოლი მინდა აღნიშნო სარეკლამო მათი, რომელიც მე ძალიან მომეწონა და საკმაოდ ისეთი დამაინტრიგებელი იყო და კარგი გამოვიდა. აი ინტუიციით რას გნობ, მოიგებ, წააგებ. ვაფიქრობ, რომ 80% მოიგებ. შენ 80-ზე ხარ, მიშა? არა, მე ამჯერად ასე ვთქვა 50-50. ოკეი, გაგვანდეთ აბა, ირაკლი. გოგონების ხო? გოგონების საერთო შემოსავალმა შეადგინა 862 ლარი. ვაგა, შეიძლება გეტყვი. ჩემებმა, ჩემების შემოსავალმა შეადგინა 200 ლარი ნაკლები 662 ლარი. გილოცავს და ისევე ჯგუფი და ამჯერად თუსაიდი მათ მიერ გახსნილი ახალი კლუბი გეპატიჟება თემ ჯგუფი თუსაიში. გაერთეთ და ისევე თქვენ კი ერთ საათში კაბინეტში ჩაის დასალევად.
ვფიქრობ, რომ ამდენი სტრესის, ამდენი დაძაბულობის მერე ეს ნამდვილად კარგი პრიზი იყო, რამდენადაც, რადგან ჩვენ შევძლით კარგად გავრთულიყავით და კარგად მოგვეხსენა ჩვენი გამარჯვება. ახლა ისაც დაჭირდა ყოველას მაქსიმუმ იმისათვის, რომ ეგრძნოთ აი ის მუსიკა, ის განწყობა, რაც იცუფერდა და ბუნებრივია სასმელებმა ზემოქმედება იქონია. ამჯერად შენ აგიფში ეს მენეჯერი. ვოლონტერი იყავი, შენ წამოაყენე შენ კანდიდატურა დაგასახელეს კოლეგებმა. როდესაც ჩვენ ვიხილავდით კანდიდატურას, იყო ორი ვარიანტი, ნიკა და მე. მე არ მინდოდა ამ მენეჯერობა უბრალოდ იმიტომ, რომ ნაკლებად წარმოედგინა თუ რა სახის შოუ შეიძლება და მოწყობილიყო და როგორ მოგვეყვანა ხალხი. ამიტომ მე ვარ სამპუტი, მაგრამ ამ დროს უჩან გამოდგა სურვილი, რომ ყოფილიყო მენეჯერი დაეკონტროლებინა ჩვენი ორივე ქმედება. მაშინ როცა უჩას არცერთში აქვს კონკრეტული გამოცდილება არცნაირში და კი ბატონო, აგირში ეს მენეჯერად ვრითი დაიწყეს. როდესაც ჩვენ დავალებას გავეცანით, ესეთი იდეა გაჩნდა, რომ შემოსვლისათვის გადაეხადა თანხა. ვის იდეა იყო? ჩვენი იდეა იყო. აღონ მე არ დამისახელებია კონკრეტული თანხა. ანუ აი ამ ქაღალდის გაკეთებისელობა იყო 30 ლარად. თქვენ აი ხალხო 30 ლარი ჯერ ჩვენი ბანკის აქციებს კი აღეს. ეს ჩემი იდეა იყო ამ მოსაწოვებით გაყიდვა იქიდან გამომდინარე, რომ თუ იქნება იქ ბევრი ხალხი, შევზღუდოთ მათი ნაკადი აი ამ სახით. კი ბატონო. რადიოზე ვისაუბრეთ. ნიკა, რამდენად მეც შენ ჩაწერე ხო რადიო რეკლამა? ტექსტი მე ჩაწერე, იო. კარგი და იმუშავა რადიო რეკლამა თუ არა? ძირითადად ჩვენ მომხმარებელი მოსული იყო ამ ბუკლეტებიდან, ამ რეკლამიდან. და იყო ერთი გარკვეული კატეგორია, რომელიც პირდაპირ ქუჩიდან შემოვიყვანა. და აი ქუჩაში ვინ იდგა? ყველა რიგრიგო. კი, ზუსტად ამაზეც მუშაობ, ანუ როდესაც ისაც შემოყავდა, ისე სპირობითონ ლუკას შემოიყვანდა, ცდილობდა რომ დაესვათნეს და მე უკვე სერვის ეწეოდა ლუკა, ანუ გარეთ ეს აღარ იდგა რა. ოკეი, ნუ ასე თუ ისე ხალხის მოყვანა პრობლემა თითქოს არ ყოფილა. ყველა სხვა რამეში იყო პრობლემა. აი უკვე მოსულზე რაღაცნაირად ვერ დაარწმუნეთ იმაში, რომ დაეხარჯოთ არჩევნებზე ბევრი ფული. ახლა ამაზე ვაბაძო. თქვენ გააცხადეთ შოუს ჩატარება. რაღაც ხო. აი სოსო, შემოგაქ პოეზიის მოყვარული ყოფილი ხარ უცხო. ნუ მივხედათ იმას, რომ ჩემი ერთი ლექსი მაინც წავიკითხე, თქვა მქონდა დაგეგმილი, რომ 4 საათის განმავლობაში გარკვეული პერიოდულობი წავიკითხავდი ლექსებს. იგივე მიშა, თქვა გარკვეული. შენ შენი ლექსი წაიკითხე. ეს ჩემი ლექსი იყო. ხო. ერთი სტროფი გითხარი, ბარო.